ამბებიში ძე დაბრუნდა ეთერში ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებებზე და პარტიების ინიციატივებზე ვსაუბრობთ რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი ახლა ჩვენთან ხაზზე გეტყვით რომ ისინი მიიჩნევენ რომ საქართველოს კონსტიტუციაში თვითმმართველობის მუხლში უნდა აისახოს რომ ის უნდა იყოს ორდონიანი და უნდა არსებობდეს ადგილობრივი და სამხარეო საკრებულოები მოდით უფრო მეტი დეტალი ვკითხოთ ბატონ დავით საომშვიდობისა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ბატონ დავით რა აუცილებლობაა ამ ორდონიანი სისტემის რომელიც აუცილებლად ახლა ჩვენს მენელს დააბნევს ვინაიდან ერთი დონე რთული საკონტროლებელია და ახლა კიდევ ორი დონე რომელიც გამრავლებას ითვალისწინებს სულ მცირე აი ამ რაოდენობრივად ადამიანების ვინც უნდა იყვნენ არჩეულნი რაში ჭირდება ქვეყანას მოგესალმებით საქართველოს კონსტიტუციაში 95 წლის მერე 2010 წლამდე საერთოდ არ იყო თვითმმართველობა ნახსენები, როცა მეშვიდე თავი გაჩნდა, ძალიან ცივი უფლებამოსილებების თვითმმართველობა ჩაიწერა. ჯერ ვიტყვი იმ რამდენიმე სიტყვიან დამატებას, რასაც ჩვენ თავაზობთ კონსტიტუციის 101 პრიმა მუხლში. ადგილობრივი თვითმმართველობა ორდონიანია, მუნიციპალური და სამხარეო თვითმმართველობა. და აგრეთვე სამხარეო თვითმმართველობის წარმომადგენლობით ორგანოს სამხარეო საკრებულოს ირჩევენ სამხარეო თვითმმართველი ერთეულის ტერიტორიაზე რეგისტრირებული საქართველოს მოქალაქეები პირდაპირ საყოველთაო თანასწორი საარჩევნო უფლების საფუძველზე ფარული კენჭისყრით. ჩვენ 15 პუნქტიანი კონცეფცია გამოვაქვეყნეთ თვითმმართველობის პირველი და მეორე დონის შესახებ. ორიოდე სიტყვით მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახლა გვაქვს ერთი დონის თვითმმართველობა. თბილისში არის ერთი 50 კაციანი საკრებულო, არავითარი სხვა წარმომადგენლობითი ორგანო დედაქალაქში არ არის. და ასე რომ, რა ვიცი, დაახლოებით 1,000,000 ქალაქში, სადაც რეალურად 800,000-მდე ამომრჩეველია, თორე ქახალზე 1,000,000-მდეც კი წერია, არის ერთადერთი ორგანო, ანუ ადამიანისთვის ძალიან შორს არის თვითმმართველი ორგანო. აი ბატონ დავით, მოდით უკაცრავად აი ჩაგეჭრებით უფრო მარტივად რომ ავუხსნათ ჩვენს აუდიტორიას თბილისის შემთხვევაში როგორ დაკონვერტირდება ეს სისტემა, ანუ როგორ გარდაიქმნება, თუ კი ეს ინიციატივა მისაღები იქნება კომისიისთვის, რასაც ახლა თქვენ ამბობთ. აი მარტივ მაგალითად რომ ავიღოთ ერთი კონკრეტული ქალაქი თბილისი. ხო, ძალიან მარტივად, ანუ ერთი რაც მინდა ვთქვა, რომ 90-იანი წლების დასაწყისიდან რესპუბლიკები სულ მუშაობდით ამ თემებზე, აფხაზეთის, აჭარის, სახელმწიფოებრივი თვითმოწყობის საკითხები, კონსტიტუციის პროექტში 92-ში, 14-ში ჩვენ გვეწერა ეს მიდგომები, 2005 წელს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემუშავებული დიდი ვრცელი პაკეტი ორდონიანი თვითმმართველობის, სწორედ მე გავიტანე ფრაქციის ხდომაზე, მაშინ ნაციონალმა უმრავლესობამ ჩააგდო, ხოლო 2012-16 წლების პარლამენტში ქართული ოცნების უმრავლესობამ ჩააგდო მეორე დონის მინიშნებებიც კი. ეხლა რას თავაზობთ ჩვენ? თბილისში დღეს გვაქვს ერთი 50 კაციანი საკრებულო. ჩვენ თავაზობთ, რომ თბილისის 25 მაჟორიტარულ ოლქში, სადაც დაახლოებით 58,000 ამომრჩეველია, 22,000-23,000 ამომრჩეველი მიდის ხოლმე ამ საარჩევნო ოლქში, აი ამ 25 ოლქში აირჩეს პირველი დონის თვითმმართველობა, ანუ მუნიციპალიტეტი. ანუ თბილისის საკრებულო გახდეს სამხარეო თვითმმართველი ერთეული, ხოლო ადგილობრივი საკითხების გადასაწყვეტად მაგალითად მუხიანის, ვარკეთილის, ვაკის, მთაწმინდის და ასე შემდეგ თვითმმართველი ერთეულები პირველი დონის შეიქმნას, ორივეს ექნება მისი ბიუჯეტი, უფლებამოსილება იქნება გაყოფილი, ეს ევროპული მიდგომა არის. რაც შეეხება რაოდენობას, ჩვენ არავირჩევთ უფრო მეტს საკრებულოებში, ვიდრე ვირჩევთ. პირიქით, ნაკლებს ავირჩევთ, იმიტომ რომ სრული პაკეტი გვაქვს შემოთავაზებული. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ თბილისის უბნის მუნიციპალური თვითმმართველობა აირჩეს, ვთქვათ, ორხევი ლილოს, იქ 11-13 კაციანი თვითმმართველობა ირჩევა ჩვენი შეთავაზებით. სასურველია მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემა იყოს ხველგან და გადანაწილდება ფუნქციები, ბიუჯეტიც, შემოსავლებიც,
საშემოსავლო გადასახადი საერთოდ არ ვიდის დღეს მართლობაში არღვევს კანონს ხელისუფლება, უნდა ცენტს მეორე და პირველი დონის მართლობებს გადაუნაწილდეს. დღეს ჩვენ ძალიან ბევრ რაიონში გვყავს 35-38-40 კაციანი საკრებულოები. ამ საკრებულოებში არის ძალიან ბევრი თანამდებობის პირი ხელფასიანი, სამკაციანი ფრაქციები და კომისიის თავმჯდომარეები და ასე შემდეგ. ჩვენ ვთავაზობთ, რომ დავაწესოთ ზედა ზღვარი თითეულ პირველი დონის მუნიციპალურ, უფრო გასაგები რომ იყოს რაიონულ, თქვა ჩოხატაურის თვითმმართველობაში, სადაც 38 წევრია, იყოს 15 წევრი არჩეული პროპორციული სიით, როგორც არის, და 10 წევრი იყოს არჩეული მაჟორიტარული სიით. ბატონ დავით, თუ ხელისუფლება არ წამოვა კიდე უფრო ძირეულ ცვლილებაზე, რომ 25-ვე იყოს არჩეული მრავალპარტიული სისტემა. მოდით მარტივად რომ განვმარტოთ. 100 არჩევი ადამიანების რაოდენობას. ეს არის საჭირო უკეთესი წვდომისთვის მოქალაქეების მხრიდან თვითმმართველ ორგანოებამდე. აი ეს ამისთვის არის ინიცირებული. დიახ, მაგალითად. დღეს თბილისის მერია გასცემს უამრავ საკითხზე ნებართვას. და თბილისში თითეული ადამიანი ერთ მერიაში უნდა მივიდეს უამრავჯერ თვეების განმავლობაში, რომ მიიღოს და ხშირ შემთხვევაში ვერ მიიღოს ნებართვა. წარმოიდგინეთ, რომ 25 თვითმმართველი ერთეული, რომელიცგანაც თითეული გასცემს ამ ნებართვების უმრავლესობას, დიდი ნაწილი ქვევით წავა, უფრო ხელმისაწვდომი იქნება თითეული მოქალაქისთვის. ფიგურალურად რო ვთქვა, 25-ჯერ უფრო ხელმისაწვდომი იქნება. და იმ ორხევიდან სააკაძის მოედანზე მერიაში არ ივლის ბევრჯერ და ასე არ გაწვალდება, იქვე მივა თავისთან. ეს არის ევროპული სტანდარტი. არსად არ არის ასე თავკომბალა, რომ ერთ ქალაქში, დედაქალაქში, სადაც 1,300,000 თუ 1,500,000 ადამიანი ცხოვრობს, იქ იყოს ერთი ძალიან შორს მყოფი თვითმმართველი ერთეული საკრებულოს სახი. ამასთანავე ჩვენ ვგეგმავთ და ვთავაზობთ ხელისუფლებას, რომ დანიშნული რწმუნებულები სოფელთა გაერთიანებაში, მუნიციპალურ თვითმმართველობებში, იგივე ჩოხატაურში, იყოს არჩეული იმ სოფლების მიერ და არა გამგებლის მიერ დანიშნული. ჩვენ ვამცირებთ თვითმმართველობაში ასარჩევი ხალხის რაოდენობას ჯამურად, ჩვენ ვზრდით ორი დონის თვითმმართველობის შემოღებით უფლება მოსილებებს, ჩვენ ვაახლოვებთ ამომრჩეველს საკუთარ პირველი დონის თვითმმართველობას. ასეთი მაგალითი ჩვენ გვაქვს. ჩვენ გვაქვს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა და გვაქვს ბათუმის, შვახევის, კობულეთის, ხელვაჩაურის, ქედის, ხულოს თვითმმართველობა. აი მაგალითად ადვილად რომ წარმოვიდგინოთ, როგორც არის მიმართებები საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს და ბათუმის საკრებულო მერიას შორის, აი ასეთი მსგავსი მიმართებები იქნება საქართველოს ხელისუფლებას, თბილისის სამხარეო საკრებულოს და მუხიანის მუნიციპალურ საკრებულოს. ბატონ დავით, რამდენად გრძნობთ მძაობას, რომ ვთქვათ ამაზე ხელისუფლება წამოვიდეს? თქვენ რამდენად მოსინჯული გაქვთ ნიადაგი ამ ინიციატივის უკვე რეალურ ამბად ქცევისთვის? საკონსტიტუციო კომისიაში საკმაოდ იმ ადამიანთა რაოდენობა, ვინც თავის დროზე მხარს უჭერდა სწორედ ორდონიან თვითმმართველობას. მე ვახსენე, რომ 2005 წელს სწორედ მე გავიტანე ფრაქციის სახელით მათი და მათი პარტნიორების მიერ მომზადებული პაკეტი თვითმმართველობის, ორდონიანი თვითმმართველობის. ეს არის ჩვეულებრივი ევროპული მიდგომა. საარჩევნო სისტემაზეც ვიტყვი, სასურველია, რომ თბილისის მეორე დონის თვითმმართველობა, ისევე როგორც იმერეთის, გურიის, კახეთის და ასე შემდეგ, ქვემო ქართლის, სამცხე-ჯავახეთის თვითმმართველობების საკრებულოები, მეორე დონის სამხარეო საკრებულოები, ირჩეოდეს მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემით, რეგიონულ პროპორციულს რო ვეძახით, სადაც იქნება 2-3 ათეული ადამიანი. მაგალითად, აჭარის უმაღლეს საბჭოში ახლა არის 21 კაცი. იმერეთში შესაძლოა იყოს ცოტა მეტი, რომ აჭარაზე დიდია.
ეს 21 კაცი ირჩევა შერეული სისტემით, 15 პროპორციული სისტემით, 6 ორტურიანი 50%-იანი ბარიერით მაჟორიტარული სისტემით. ჩვენ თვლით რომ ოპტიმალური იქნება, რომ მაგალითად იმერეთის თუ კახეთის თუ ასე შემდეგ თვითმმართველობებში, სამხარეო თვითმმართველობებში მთლიანად მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემით იყოს არჩეული. Თუ ეს ხელისუფლებისთვის იქნებოდა პრინციპულად მიუღებელი, ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ თქვა თბილისის მაგალითზე პროპორციული სისტემის და მაჟორიტარული სისტემის დროები დატოების შესაძლებლობა. ეხლა 25 არის სიით, 25 ერთმანდატიანი ოლქით, ოღონდ ერთმანდატიან ოლქებში არჩეული მაჟორიტარები იყვნენ 50%-იანი ბარიერით არჩეული, ისევე როგორც მათ თანაზომად ოლქებში არჩეული მაჟორიტარები საქართველოს პარლამენტში ირჩევიან 50%-იანი ბარიერით ძირითადად მეორე ტურებში. ვიდრე 25 მაჟორიტარული ოლქი და 22 ადამიანია თბილისიდან მაჟორიტარი არჩეული საქართველოს პარლამენტში. თითქმის ერთი და იგივე ზომის ოლქებია, როგორც საქართველოს პარლამენტში აირჩეა დეპუტატი 50%-იანი ბარიერით, აი ესე სასურველია თბილისში იმავე ზომის ოლქში მაჟორიტარი ირჩეოდეს 50%-იანი ბარიერით. ეს კომპრომისული წინადადება ჩვენი მხრიდან, თორე ჩვენთვის პრიორიტეტულია ყველა სამხარეო თვითმმართველობა თბილისის, იმერეთის, კახეთის, ქვემოქართლის, სამცხე-ჯავახეთის ირჩეოდეს მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემა. კიდევ ერთი ინიციატივა ჩვენს პაკეტში არის ის, რომ ჩვენ შევძელით მხოლოდ რეგიონულ ცენტრებში, ქალაქებში თვითმმართველობების შეტანა, თუმცა შემოთავაზებული იყო 2013 წელს გაცილებით მეტი რაოდენობა თვითმმართველი ქალაქებისა. ეხლა არის გორში, თელავში, ოზურგეთში, ზუგდიდში, ამბროლაურში, ახალციხეში, ბათუმს, ქუთაისს და რუსთავს რომ ემატება, მხოლოდ რეგიონული ცენტრების თვითმმართველობებშია. ჩვენ ვთავაზობთ, რომ თვითმმართველი ქალაქების რიცხვი გაიზარდოს და დაემატოს ამ თვითმმართველ ქალაქებს ქობულეთი, სენაკი, ახალქალაქი, მარნეული, ხაშური, ზესტაფონი, ჭიათურა, შესაძლოა კასპი, ანუ ის ქალაქები, რომლებიც შეთანხმებულ კრიტერიუმებს ამომრჩეველთა რაოდენობის და სხვა კრიტერიუმების მიხედვით დააკმაყოფილებენ. ანუ ჩვენ ერთი მხრივ დაწყებულ რეფორმას, რომელიც შეგვიფერხეს, ვაგრძელებთ, ვზრდით თვითმმართველი ქალაქების რაოდენობას. გაამართლა ოზურგეთის საქალაქო თვითმმართველობა, ზუგდიდის თუ გორის საქალაქო თვითმმართველობა. ზრდით ქობულეთის, ხაშურის, სენაკის და შემდეგ დამატებით. მეორე მხრივ, უკვე ვთქვი, დანიშნულ წმუნებულებს ცვლით სოფელში არჩეული და სოფელთა თუ დიდია სოფელი ერთ სოფლის მიერ, თუ პატარებია სოფელთა ერთობლიობის მიერ არჩეული წმუნებულებს, მას მეტინდობა ექნება ამომრჩევლის მხრიდან. ჯამურად მცირდება საკრებულოებში, ამ ორი დონის საკრებულოში ასარჩევ ადამიანთა რაოდენობა, იზრდება მათი უფლებამოსილებები. ასეთ ვითარებაში ჩვენ ბუნებრივია გვაქვს იმედი და დარწმუნებული ვართ, რომ ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი მხარს დაუჭერს ჩვენს მიდგომებს, ექსპერტთა დიდი ნაწილი მხარს დაუჭერს აი ამ მიდგომებს. მრავალ მიმართულებიანი არის ორდონიან თვითმმართველობაზე გადასვლა და ხომ კარგად მუშაობს აჭარის უმაღლესი საბჭო, ბათუმის საკრებულო მერია და საქართველოს ხელისუფლება ერთმანეთთან მიმართებაში. არის ცენტრალური და ორი ადგილობრივი დონე, პირველი და მეორე. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა და აჭარის უმაღლესი საბჭო, როგორც მისი წარმომადგენლობითი ორგანო, ფაქტობრივად ეს მეორე დონის თვითმმართველობა არის,
და აკეთკენ გვინდა ჩვენ გადავდგა. ბატონ დავით, აი მე არ მინდა რომ ისე დავასრულო ჩვენი საუბარი, რომ კიდევ ერთი თემა ვერ მოვასწროთ, ამიტომ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, მე მგონი გასაგებია უკვე აუდიტორიისთვის თქვენი მოსაზრება დეტალებში, არა თუ ზოგადად. მინდა რომ კითხოთ აი ამ თემაზე პრეამბულაში დასავლური კურსის და კონკრეტული ორგანიზაციების ჩაწერის საკითხი, ორივე რესპონდენტთან გავიარეთ ეს საკითხი, ნინო კალანდაძესთან, ნინო ბურჟანაძესთან. ცნობილია კონკრეტული პარტიების მოსაზრებები, თქვენ იყავით მათ შორის, ვინც ამ ინიციატივით შემოვიდა არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე. თუმცა აი ახლა ერთ-ერთმა ჩვენმა რესპონდენტმა თქვა, რომ ის ვინც ასე ფიქრობს, რომ უნდა ჩაიწეროს კონკრეტული ორგანიზაციებიც კი და დასავლური მისწრაფება პრეამბულაში, ის ცოტა ჩამორჩა პოლიტიკურ პროცესებს და ამის მაგალითად მოიტანა ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტის ჯერ კიდევ ცოტა ბუნდოვანი მიდგომები, რომელმაც ჯერ ზუსტად არ გამოკვეთა, მაგრამ ნეგატიური დამოკიდებულება გამოხატა იმ ორგანიზაციის მიმართ, რომელსაც ის დიდწილად თასაზრდოებს და რომელში ყოფნაც ჩვენ გვინდა და რომლის გარეშეც ვთქვათ ნატო ამერიკის შეერთებული შტატების გარეშე ვერ იქნება ისეთი ძლიერი, როგორიც გვინდა რომ იყოს. მოკლედ, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ეს ისევ ძალაშია თქვენი მხრიდან? რა თქმა უნდა, რესპუბლიკური პარტია რჩება ერთგული მისი წინადადების. ეს ეწერა ჩვენ საარჩევნო პროგრამაში. საერთოდ რესპუბლიკურ პარტიაში მოგეხსენებათ, ბევრი ინიციატორი იყო და სხვადასხვა წინადადება სხვადასხვა რესპუბლიკელის მიერ არის წარმოდგენილი სხვადასხვა მოწვევის პარლამენტებში, თუ საარჩევნო პროგრამებში, თუ მედიით გაჟღერებული. ეს ჩვენი ერთიანი პოზიცია არის. ის რომ ტრამპი მისი პრეზიდენტობის პირველ დღეებში და საარჩევნო კამპანიის დროს ნატოს მიმართ სკეპტიკურ დამოკიდებულებას გამოხატავს, ეს ჩვენ იქეთკენ კი არ უნდა გვიბიძგებდეს, რომ არიქა საქართველო და აღარ დააპიროს ნატოსკენ სვლა პირიქით. სხვა ჩვენ სამითთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა, ვინ ეკითხება ამა თუ იმინის, გნება თავდაცვის მინის, გნება ევროინტეგრაციის მინის, სამიტი, რომელიც სახელმწიფოს მეთაურთა შეხვედრა, ვინ ეკითხება პრეზიდენტ მარგველაშვილის სახელით და მის ნაცვლად საუბარს? უელსის სამიძეც იყო პრეზიდენტი მარგველაშვილი, ვარშავის სამიძეც იყო და დარწმუნებული ვარ, რომ ის მაქსიმალურად ეცნება იყოს მომდევნო ბრიუსელის სამიძე წელს. ასე რომ ეს ისე ძალიან ცუდი ტენდენციებია გასპრომთან მიმართებაში. ძალიან ცუდია ეს ტენდენცია ფინანსურად ხომ წავაგეთ. ჩვეულებრივ არის ეკონომიკური ფასი. ჩვენ დავადეთ გეოპოლიტიკური ფასი, ისე როგორც ირანმა აზერბაიჯანის სომხეთის მონაკვეთზე გასადენ, ჩვენ რუსეთ სომხეთის მონაკვეთზე გასადეს. პოლიტიკური ფასი ეკონომიკურ ფასზე მეტია ვალიუტაშიც და პოლიტიკური ფასი მეტია მისი მნიშვნელობის გამო. გადის ჩემს ტერიტორიაზე რუსეთის გასადენი მის სტრატეგიულ პარტნიორთან, სადაც უზარმაზარი სამხედრო ბაზარ და ეს სომხეთთან ჩვენ ვინარჩუნებთ კეთილმეზობლურ ურთიერთობას და ასე იქნება სულ. ჩვენ ვადებთ მას პოლიტიკურ ფასს. ასე იყო 15 წლის განმავლობაში ჩვენთვის გაუგებარი მიზეზების გამო საქართველოს მთავრობამ ეს პოლიტიკური უპირატესობა ჩვენი გაანიავა და მოხსნა. შარშან დავიცავით, იმიტომ პარლამენტში ხმაური ავტეხეთ. წელს პარლამენტში 3-4-დიანი უმრავლესობა არის. როცა მიიღებ ხმების 9-ზე ნაკლებს და მიიღებ 3-4-ზე მეც, ეს არის მახინჯის სისტემის ბრალი. ნაციონალების დროინდელი მახინჯის სისტემა გადმოიბარა ოცნებამ და დღეს კომისიაში ჩვენ გვესმის უკვე განცხადებები, რომ ის 81 დეპუტატი, რომელიც ქართული ოცნების კოალიციაში იყო, რომლის მიერ ინიცირებული რეგიონულ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა კენჭსაკველად დღემდე დევს საქართველოს პარლამენტში, ეხლა მათი საკმაო ნაწილი ისევ პარლამენტშია, სად არიან? სად არიან და რატო იხევენ უკან საკუთარი ხელმოწერები, რა უკან გაიწვიეს? ამიტომ უამრავი საკითხია, ისევე როგორც აქტუალური გახდა ქართული მიწა არ უნდა გაიყიდოს. იცით რა, პატრიოტიზმი და თავისუფლებისთვის ბრძოლა რესპუბლიკელებს არ გვესწავლება. კომპარტიაში და კომკავშირში დაფთიანებული ადამიანებისაგან 78 წლიდან ვიცით ჩვენ, რომ ევროპა გვინდა და ნატო გვინდა და ევროკავშირი გვინდა და ამიტომ მიწა, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა საშუალება ქვეყნის ეკონომიკური, პოლიტიკური სარგებლიანობისთვის უნდა იყოს გამოყენებული, როგორც არის ბევრ ნორმალურ ქვეყანაში და ჩვენ იზოლაციონისტები არა ვართ.
Trump-ის ეს განცხადებები არ არის ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა და ერთსაც ვიტყვი. ომის შემდგომი ამერიკის შეერთებული შტატები არის მსოფლიო წესრიგზე პასუხისმგებელი მთავარი ქვეყანა. ამერიკის პოლიტიკური ელიტა, კონგრესი და სენატი უზრუნველყოფს იმას, რომ ამერიკა დარჩება მსოფლიო წესრიგზე პასუხისმგებელი ქვეყანა. ჩვენ ამერიკის მხარდაჭერა თუ შეგვისუსტა, რუსეთი კიდე უფრო გაძლიერდება საქართველოში. მე მესმის, რომ რუსებს პოლიტიკური ემისრები ყავს საქართველოში, რომლებიც ჩაებღაუჭებიან ხოლმე ქართულ მიწას და სინამდვილეში რუსულ საქმეს აკეთებენ, ჩაებღაუჭებიან უბლოკო სტატუსს და სინამდვილეში რუსულ საქმეს აკეთებენ, ქართველმა ხალხმა თქვა, მე მინდა ნატო ესაპლებისიტი და ყველა არჩევნები ამას ადასტურებს. პრორუსული ძალები აგებენ, დეკლარირებული პროექსული ძალები საქართველოში ვერ იგებენ. საკონსტიტუციო კომისიას რომ მიუბრუნდეთ, კონსტიტუციური ჩანაწერი თვითმმართველობის პირველი დონე, მეორე დონე, გაზრდა მეორე დონისა, შემცირება დეპუტატთა რაოდენობისა თვითმმართველობაზე, აიპები და შპსები არ უნდა იყოს გახელისუფლებული ძალის აქტივისტთა დასასაქმებელი სამუშაო ადგილები. ამიტომ ჩვენ ვთავაზობთ მცირე სახელმწიფოს, მაღალ თვითმმართველობას, ამომრჩევლის ახლოს მისვლას, საკუთარ არ მინდა 10 გამგებელი დანიშნული მერის მიერ თბილისში. იქნება 25 არჩეული იმ უბნის მოსახლეობის მიერ. დავით ბერძენიშვილს, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, რომელიც გვერდებოდა გადაცემაში.